titoli istoria, titoli ჯარის კაცის ბედი, რომელიც უკავშირდება აგვისტოს ომს, არის მაგალითი ჩვენთვის, ჩვენი შვილებისთვის, თუ რას ნიშნავს სამშობლოს სიყვარული, რას ნიშნავს სამშობლოსათვის თავის დადება. ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ მომავალში აღარასოდეს აღარ განმეორდეს ომი და ჩვენი ქვეყნის მშვიდობა და უსაფრთხოება იყოს გარანტირებული. ჩვენი თანაგუნდელები ქართული ოცნება ვიყავით აქ გუშინაც, მოვედით აქ დღესაც იმისათვის, რათა ოჯახებს შევხვედროდით. სამწუხაროა, რომ ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლები დღესაც თავის მართლების რეჟიმში არიან ომთან დაკავშირებულ მოვლენებზე, თუმცა ეს არის საკითხი, სადაც ჩვენ გვჭირდება ერთიანობა, სადაც მთელი საზოგადოება და ხელისუფლება უნდა იყოს ერთიანი. აგვისტოს ომში დაღუპული ჩვენი გმირი სამხედრო მოსამსახურეების სახელები გვაძლიერებენ ოკუპაციის წინააღმდეგ ჩვენს ყოველდღიურ პოლიტიკურ ბრძოლაში, მათი სახელები გვაძლიერებენ ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის მშვიდობიანი გზით აღდგენის საქმეში. განხორციელდა 11 წლის წინ პირდაპირი ოკუპაცია, თუმცა ამ ოკუპაციას წინ უძღოდა ჯერ კიდევ 90-იან წლებში დაწყებული აგრესია, რომელიც რუსეთის პოლიტიკიდან მომდინარეობდა. ამას არამხოლოდ საქართველო, არამედ საქართველოსთან ერთად მთელი საერთაშორისო საზოგადოება გმობს.